პრაქტიკულად გონიოში ორი დიდი პრობლემაა გამოკვეთილი. პირველი პრობლემა ეს არის საკუთრებითი უფლებების პრობლემა, ანუ მიწა საკუთრებაში გონიელებს პრაქტიკულად არ აქვს და მეორე ურთულესი და უძნელესი პრობლემა ეს არის ეგრეთ წოდებული სასტუმროების პრობლემა, როცა საქართველოს მოქალაქეებმა და კერძოდ გონიელებმა უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე გააქირავეს საკუთარი ოჯახები. Ურთულესი პრობლემა და ახალგაზრდობიდან დაწყებული მოხუცის ჩათვლით ყველაზე მეტად ამ საკითხზე ლაპარაკობთ. Так 900-მდე ოჯახია და ამ 900-დან 300 ოჯახს მიწა წაართვის. ეს 300 ოჯახი დატოვეს ლუკმაპურის გარეშე. Ამ მიწით შენ ეს ხალხი თავს. შესაბამისად, ჩემთვის სრულიად გასაგებია, რომ მოლოდინი ამ ხალხის არის მაღალი და ეს ხალხი ჩვენზე გააკეთებს არჩევანს. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ გონიოს მოსახლეობა, გონიოს მეურნეობის მუშები, მშრომელები ხარს დაუჭერენ ბიძინა ივანიშვილის კოალიციას და ხარს დაუჭერენ ნურმან დუმბაძეს. ჩამოგვართვეს მიწის ნაკვეთები და დაგვწერეს სრულიად შემოსავლის გარეშე. შევხვდით და გვინდა გადავწეთ ამ ახალ პოლიტიკურ ორგანიზაციას ჩვენი თხოვნა. ჩვენი გულისტკივილი, რომ მოსლის შემთხვევაში კი აბსოლუტურად მოგა გაითვალისწინოს და რომ გაიუკეთოს ეს საქმე. ამიწას ვამუშავებდი სააკაშვილის მოსვლამდე და გვაჩუქა ეს მიწები თითქოს გაგვიფორმა და ერთი შევხედეთ რომ უცბად რომ აღარ დაჭირდა უკვე ალბათ გასაყიდათ უნდა და წაგვართვეს ყველაფერი ჩვენ. საქონელი გვყავდა, ქათმები გვყავდა, ძროხები გვყავდა, რა ვიცი, ყველა ამით ვარცებობდით. აი ხა ნუ შემთხვევით მოხდი ამ მიტინგზე, არავის არ დაუბარები ვარ, მაგრამ ნაცმოზრაობა ძალიან კარგად მიცნობს და 2000 წელში ეროვნული საბჭოდან ვიყავი არჩევნებზე მონაწილე, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი ვიყავ, კომისიის წევრი ვიყავი და რაც მე იქ ვნახე, ნუ ჩემს გაოცებას საზღვარი არ ქონდა.